გამარჯობა ახალ ამბებს ეთუნა ინც პირველი გაგაცნობთ. ტაქსის მძღოლების მასშტაბური აქცია ივანიშვილის სახლთან. მერის შეთავაზება და ტაქსის მძღოლების უარი. მოვედით რომ გავაგებინოთ რომ ხალხი ვარ და გვაცხობთ. პროტესტებთან და ჩვენ ვინდა რომ ნორმალურად მოვეცეთ, ძაღლები ვითარ უნდა მოვეცეთ. აბა ვინაცხოთ, ერთი მიწაა, აბა ვინაცხოთ. თუ გადაღება არ სურთ, აქვს შესაძლებლობა თეთრი ფირი გადააგრან, ამასაც ჩვენ ვაკეთებთ ყველანაირი მათი მხრიდან გადასახადების გარეშე. შენმა მეგობარმა ჩინჩალაძემ მიუტანა დაწერილი ტექსტი ირაკლი კობახიძეს მის კაბინეტში, სადაც ჩაწერა, რომ იუსტიციის საბჭოს დივანის კონსტიტუციაში უნდა ეწეროს და დაამატა მათ შორის იქ არჩევის პროცედურა. არის ერთადერთი ქართული ოცნება, ბიძინა ივანიშვილის სათავეში, რომელიც გამოდის და ტელევიზორში გვეუბნება. აი მე რო გეტყვით რომ შავზე თეთრია, ბრიყვი ხართ საზოგადოება ამას თუ არ მიიღებთ, იმიტომ რომ მე რო გითხარით რომ მურუციძე კაი ბიჭი გახდა, ეხლა ყველამ დაიჯერეთ რომ კაი ბიჭია. იურიდიულმა კომიტეტმა ბესელიას კანონპროექტი ჩააგდო. ზარდიაშვილი ბესელიას ძველი დაპირისპირების ახალი ეტაპი. ძალიან გაუჭირდება ნებისმიერ დეპუტატს თქვას, რომ ეს კანონპროექტი არ მოწონს, ან არ უნდა, იმიტომ რომ აპრიორი ეს ნამდვილად პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ ხარ იუსტიციის საბჭოს იმ ჯგუფის ლობისტი, რომელმაც დაწერა ადკაცენსია. ჩვენთვის მიუღებელია მურუსიძე, ჩინჩალაძე, ზარდიაშვილის სამართლიანობის მაგალითად გასაგები. მიმდინარეობს ზეწოლა საზოგადოებაზე და აზრის მოხვება, რომ კითხავს ლევანდოვსკი არის გმირი. ივანიშვილის ოცნებიდან მაღრაძის დაიცავის საქართველოში ჯიშკარიანი და შაქარიშვილი მართველ პარტიას თოვებენ. მე არ ვეთანხმები ამას, ეს მათი მოსაზრებაა და ყველა ადამიანს აქვს უფლება ქონდეს თავისი მოსაზრება. არაერთი მაგალითად Facebook სტატუსი ვნახეთ ლატო შაქარიშვილის ავტორობით და ეს უკვე იმაზე მოასწავლებდა რამდენიმე თვის წინაც კი, რომ ეს ადამიანი ვერ იქნებოდა და არ იქნებოდა ქართულ სემაში. გაგრძელდება თუ არა ივანიშვილის პარტიიდან გასვლა. შეთავაზებული ალტერნატივის მიუხედავად ტაქსის მძღოლები პროტესტს განაგრძობენ. აქციამ აღმაშენებლის ხევნიდან ავტოკოლონებით ბიძინა ივანიშვილის სახლთან გადაინაცვლა, სადაც სამართალდამცველები არიან მობილიზებული. მოთხოვნები უცვლელია. 3000-მდე მძღოლი კახაკალაძეს მოუწოდებს უარი თქვას რეგულაციებზე, არ შეცვალოს მანქანის ფერები. ასევე აქციის მონაწილეები მრავალ მარჯვენა საჭიანი ავტომობილით ტაქსის ლიცენზიის მიღების აკრძალვას აპროტესტებენ. და რა ხდება ბიძინა ივანიშვილის სახლთან ტაქსის მძღოლების პროტესტზე აქციიდან სესილი ბოკერია მოგვიყვება. ეთუნა ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციასთან ტაქსის მძღოლების საპროტესტო აქცია ამ დრომდე მიმდინარეობს. ადგილზე მობილიზებულები არიან სამართალდამცველების და ისინი იცავენ უსაფრთხოებას. გეტყვით, რომ რამდენიმე ხნის წინ აქ იმყოფებოდნენ ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლებიც, მათ გააკეთეს გარკვეული განცხადებები და როგორც მათ აღნიშნეს, საინიციატივო ჯგუფი დღეს აპირებს 6 საათზე შეკრებას და გარკვეულ შეთანხმებამდე მისვლას, რის შემდგომაც ხვალ უკვე არის შეხვედრა თბილისის
მერიაში თბილისის მერთან, რის შემდგომაც სამომავლო გეგმებზე ისაუბრებენ. ჯერჯერობით უცნობია წამოვა თუ არა თბილისის მერია დათმობებზე, თუმცა მათი მთავარი აქციის მონაწილეების მთავარი მოთხოვნაა, რომ სწორედ დაწესებული რეგულაციები ამოქმედეს 2021 წლის შემდგომ. როგორც გითხარით, ადგილზე ამ დრომდე რჩებიან აქციის მონაწილეები, ნაწილი ტაქსის მძღოლებისა ამბობს, რომ ისინი არ აპირებენ დაშლას და აქციის გაგრძელებას აპირებენ საკრებულოსთან და იქ გააჟღერებენ მათ მოთხოვნებს. ნაწილი აქციის მონაწილეებისა კი გეგმავენ სწორედ დღეს 6 საათზე შეხვედრა. შემთან ერთად ამ წუთებში იმყოფება ერთ-ერთი აქციის მონაწილე, რომელიც ჩვენს ეთერში პირდაპირ ეთერში საგანგებო განცხადებას გააკეთებს და გვეტყვის სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით რა გეგმები აქვთ აქციის მონაწილეებს. მადლობა რომ პირდაპირ ეთერში იყავთ ჩვენთან მონაწილეობას, რომ გითხრათ თქვენი სამომავლო გეგმები რა იქნება. პირველი რიგში მოგესალმებით. მინდა გავაკეთო ესეთი განცხადება, რომ დღეს იყო მეგობრებო, ყველას მოგიწოდებთ, რომ დღეს იყო გამაფრთხილებელი აქცია. დღეს ჩვენ როგორც მშვიდობიანად ამოვედით, ისე მშვიდობიანად ჩავიდეთ და დავიშალოთ, მაგრამ თქვენს კარგად უყურებთ, ხალხში ისეთი პროტესტია, ხალხს დაშლა არ უნდა. ჩვენ ვართ საორგანიზაციო ჯგუფის წევრები და ანუ ვერ ვაკავებთ რა, ხალხში ისეთი პროტესტი არის უკვე გამოწვეული, ვერ ვაკავებთ რა, ესე რო ვთქვათ, ხალხს არ უნდა დაშლა, რჩებიან და ანუ ესე რო ვთქვათ ამ ადგილას რჩებიან და უნდა გააგრძელონ თავისი პროტესტი. მეც რა თქმა უნდა უერთდები და ანუ ხვალე გვაქვს ბატონ მერთან შეხვედრა კალაძესთან და ხვალე გადაწყდება რა იქნება, როგორ იქნება რეგულაციებთან დაკავშირებით და ხვალე საღამოს გავაკეთებთ განცხადებად. შემდეგი ნაბიჯებთან დაკავშირებით რა იქნება. რა შეიძლება საკრებულოსთან ჩასვლას რა იქ აქვს? საკრებულოსთან ჩასვლას, ანუ მე ჩემ მეგობრებს მოუწოდებ, ჩვენ ყველანაირად კანონის ფარგლებში უნდა ჩავჯდეთ, ჩვენ უკანონობა ანუ არაფერს არ ვაკეთებ, კანონის ფარგლებში უნდა ჩავჯდეთ, როგორც მშვიდობიანად ამოვედით, ისე მშვიდობიანად უნდა დავიშალოთ. პატარა რაღაცა ექსესებს ქონდა ეხლა ადგილი, მაგრამ გაგებით უნდა მოვეკიდოთ, იმიტომ რომ ხალხში არის წეგანაც თქვი ძალიან დიდი პროტესტი რა. აქედან გამომდინარე, ბატონ კალაძეს კიდე მივმართავ, რომ ცოტა დაფიქრება მართებს, მე მგონი, ძალიან მე დიდ პატივს ვცემ, ძალიან ჭკვიანი ადამიანია, შეხვედრილებიც ვიყავით, მანადებიც ქონდა მე ბატონ მერთან შეხება და ანუ დაგვანებეთ თავი ბატონო მერო. დღეს 6 საათზე აპირებთ თუ არა შეხვედრა საინიციატივო ჯგუფი, დღეს 6 საათზე აპირებთ თუ არა შეხვედრა? კი, რა თქმა უნდა და ხვალე ჩვენ მერს შევხვდებით ხვალე საღამოს საათს ზუსტად არ ვიცით, მაგრამ სადღაც 6-7 საათისკენ გვეგმავთ შეხვედრას. ნუ შემდეგ კი რა თქმა უნდა მე შემდეგ გავმართავთ პრესკონფერენციას ხვალ ზუსტად გითხარით რა მოთხოვნას წაუყენებთ მე? რა მოთხოვნას წაუყენებთ და რაც ჟღერდებოდა დღეს მთელი დღე რასაც ვუძახი, ანუ რეგულაციები ჯერ ბატონო მერო აწიეთ ქალაქში სოციალური დონე, მე ჩვენს დაგეხმარებით ერთად გავატაროთ ტაქსის რეგულაციები. გეიმში ხალხს მიხედავდა, მე ჩვენამდე ბოლოს მოვიდა. დიახ, თქვენც გითხავთ მაშინ, რა თქვენც მოსული ხართ აქ პროტესტებთ თბილისის მერის მიერ დაწესებულ რეგულაციებს, ხვალ რა მოთხოვნებს გაუჟღერებთ კახი კალაძეს და იმ შემთხვევაში თუ თბილისის მერია დათმობაზე არ წამოვიდა, მომავალში რას აპირებთ? წამოვიდნენ ყველა ვარიანტი. თუ არ წამოვიდა? იმიტომ რომ ისინი ყველანი ჩვენი არჩეულები არიან და ჩვენი მოყვანილები, აი ამ რიგითი მოქალაქეების, ვინც აქ ვიმყოფებით. და ვალდებულები არიან აქენა გამომდინარე რომ გაითვალისწინონ ჩვენი ესე ვთქვათ წინადადებები, ჩვენი ცხოვრებისეული ასე ვთქვათ სიტუაციები და ყველანაირად წამოვიდნენ ხალხისკენ. თუ არ წამოვიდა დათმობაზე თბილისის მერია რა? მაშინ ესე იგი ესე გამოდის რომ ჩვენი მწერები ყოფილან რა და ჩვენი მოწინააღმდეგე იქნება თქვენ საქმე. ჩვენი იმ ადამიანების რომლებაც ავირჩიეთ ისინი. ჩვენი მოწინააღმდეგეები როგორი სახე იქნებათ აქციას, აი რას აპირებთ? მასშტაბური აქცია. მასშტაბური. აქ გააპროტესტებთ ივანიშვილის რეზიდენციასთან თუ საკრებულოსთან ჩახვალთ, აი როგორი სახე იქნება აქციას? ამას ყველაფერს ყველა ჩვენთაგანი ტაქსის მძღოლი ჩამოყალიბდებით. ჩვენ არ გავჩერდებით მანამ სანამ თვითონ კალაძე თავის ნათქვამს იტყვებს უკან არ წაიღებს. რა თქმა უნდა აქციებსაც მართავ და ჯერ მოგხედოს იმ სოციალურ ფენას მიხედოს რომლებიც საქართველოში წევს და ხალხი პურსა და მარილს ვერ ყიდულობს და ზეს ვერ ყიდულობს და მერე გადაიხედოს თეთრი ტაქსით უნდა იმ ადამიანს რომელიც პურს ვერ ყიდულობს მგზავრობა თუ შავით. მოდი ამას ეს გავერკვიოთ რა. და თუ მივედრებით ევროპას ჯერ ესე ხდება, წეგანაც გავიმეორე თქვენ ინტერვიუში, რომ ნორმალურ სახელმწიფოში ესე ყალიბდება ადამიანი, რომ ჯერ იცემა მანქანა მოწვდება და მერე იცემა ლიცენზია ტაქსის. და აქ პირიქით მოხდა, ჯერ ლიცენზიები მოგცეს და მერე ტაქსებით ეხესმოთრები მოგთხოვეს. მე არასდროს არა ვარ წინააღმდეგი, რომ გაუმართავი მანქანით ტაქსი არ უნდა დადიოდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ თვითონაც უნდა შეგვიქმნან, მოგვიწყონ ქუჩები,
როგორც ხდება ხელის შეგვიწყოთ ჩვენი გადახდილი ფული თუნდაც ლიცენზიაში საწავიდა პროსტა ერთი გახსნა განმარტება მოგწონთ ჩვენი ტაქსების გადახდილი ფული რა ფენას მოხმარდა დიდი მადლობა თქვენ პირდაპირ ეთერში უსმენდით აქციის მონაწილეებს და ტაქსის მძღოლებს რომლებიც ამ დრომდე რჩებიან ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციასთან და ისინი აგრძელებენ პროტესტ და მათი მოთხოვნების გაჟღერებას როგორც თქვენ მოისმინეთ სავარაუდოდ ხვალ საღამოს 6 საათზე შედგება საინიციატივო ჯგუფსა და თბილისის მერს კახიკალაძის შორის შეხვედრა რის შემდგომ სწორედ ამ მოთხოვნებს უშუალოდ თბილისის მერთან გააჟღერებენ აქციის მონაწილეები იმ შემთხვევაში თუ თბილისის მერია წავა დათმობებზე ტაქსის მძღოლები გააგრძელებენ ჩვეულ რეჟიმში მუშაობას და 2021 წლამდე როგორც თავად აცხადებენ მოაგვარებენ იმ პრობლემებს რაც მათ ამ წუთებში აქვს რაც შეეხება იმ შემთხვევაში თბილისის მერია დათმობაზე არ წავა წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი აპირებენ და ანონსებენ მასშტაბურ აქციებს რაც შეეხება ადგილზე ამ დროისთვის ვითარებას გეტყვით რომ აქციის მონაწილეების რაოდენობა შემცირდა თუმცა ამ დრომდე რჩებიან ადგილზე სამართალდამცველებიც რომლებიც ასევე აკონტროლებენ მიმდებარე ტერიტორიას და სიტუაციას ჯერჯერობით უცნობია გაგრძელდება თუ არა ეს აქცია საკრებულოსთან ნაწილი ტაქსის მძღოლები აცხადებენ რომ ისინი აპირებენ ჩასვლას საკრებულოსთან ნაწილი აქციის მონაწილეები კი რჩებიან ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციასთან ჩვენც ვრჩებით ადგილზე და ვაკვირდებით მოვლენების განვითარებას მიმდინარე საპროტესტო აქციის დეტალებით სესილი ბოკერია გვერდებოდა. დედაქალაქის მერია ტაქსის მძღოლებს მანქანის თეთრად გადაღების ალტერნატივას თავაზობს თბილისის მერიის ინფორმაციით მერია ტაქსის მძღოლებს დამატებით სერვისს შესთავაზებს და იმ შემთხვევაში თუ არ სურთ ავტომობილის თეთრად გადაღება შეიძლება კუთვნილ ავტომობილს თეთრი ფერის ფირი გადააგრან. თეთრ ფირს სარეკლამო კომპანია ალმა უზრუნველყოფს რომელთანაც მერიამ გადაღებისა და ქიმწმენდის ვაუჩერების გაცემაზე ხელშეკრულება გააფორმა. გადაგვრის ხარს მერია დაფარავს. შესაბამისად, გადაღების თანხები რო არ დააწვეს ტაქსის მძღოლებს, ეს პასუხისმგებლობა ავიღეთ ჩვენ და ერთ-ერთ სარეკლამო კომპანიასთან გავაფორმეთ ხელშეკრულება, რომელიც იღებს ვალდებულებას, რომ განახორციელოს გადაღებითი სამუშაოები. თუ გადაღება არ სურთ, აქვს შესაძლებლობა თეთრი ფირი გადააგრან. ამასაც ჩვენ ვაკეთებთ ყველანაირი მათი მხრიდან გადასახადების გარეშე. ასევე საპარკინგი ადგილები იქნება გამოყოფილი დედაქალაქში, რომელთაც A კატეგორიის ტაქსის მძღოლებს ექნება შესაძლებლობა უფასოდ ისარგებლონ, ასევე საშემოსავლოდან იქნებიან განთავისუფლებულები და ასევე მანათობელს, რომელიც იქნება ბრენდირებული ტაქსი თბილისი, უფასოდ გადაეცემა ტაქსის მძღოლებს. სტრასბურგში ევროსაბჭოს ტრიბუნაზე სიტყვით გამოსვლის შემდეგ მამუკა ბაღდაძეს კითხვა არასამთავრობო ორგანიზაციებზე განხორციელებულ თავდასხმაზე დაუსვეს. კრიტიკული შეკითხვა გერმანელმა ევროპარლამენტარმა დასვა დაინტერესდა როგორია მთავრობის მეთაურის პოზიცია საერთაშორისო გამჭვირვალობის შეფასებაზე, რომ აღნიშნული არასამთავრობო ორგანიზაცია მუდმივად თავდასხმის ობიექტი არის. საპასუხოდ მამუკა ბაღდაძემ თქვა, რომ საქართველოში აქტიური სამოქალაქო საზოგადოება და მთავრობის მოტივაცია მათთან ძალიან ახლოს იყვნენ. ეს პირველი შემთხვევა, როდესაც საერთაშორისო ვიზიტის პრემიერ-მინისტრი არასამთავრობო ორგანიზაციასთან დაკავშირებით მწვავედ გააკრიტიკეს. გიორგი კიკაბიძე გვერდდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნებისა და არასამთავრობო ორგანიზაციის დაპირისპირებით გერმანელი ევროპარლამენტარი დაინტერესდა. სოციალ-დემოკრატიული პარტიის წევრმა მამუკა ბაღდაძეს კითხა, თუ როგორია მისი პოზიცია მართველი გუნდის მხრიდან არასამთავრობოების ფაშიზმის მხარდამჭერებად მოხსენიებასთან დაკავშირებით. ფრენკ შვაბმა თქვა, რომ არსებობს ზეწოლა მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან იმ არასამთავრობო ორგანიზაციებზე, რომლებიც იკვლევენ კორუფციის შემთხვევებს და მათ ფაშიზმის მხარდამჭერებს უწოდებენ. შეგვიძლია მოვისმინოთ კითხვა და ასევე მამუკა ბაღდაძის პასუხიც, რომელიც სტრასბურგში მოერიდა მესამე სექტორის კრიტიკას და თქვა, რომ მთავრობა არასამთავრობო ორგანიზაციებთან თანამშრომლობს. თქვენ ახსენეთ კორუფციასთან ბრძოლაში მიღწეული პროგრესი, თუმცა რა თქმა უნდა კიდევ ბევრია გასაკეთებელი. საერთაშორისო გამჭვირვალობის თანახმად არსებობს ზეწოლა მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან იმ არასამთავრობო ორგანიზაციებზე, რომლებიც იკვლევენ კორუფციის შემთხვევებს და მათ ფაშიზმის მხარდამჭერებს უწოდებენ. რა სიტყვით ამ ბრალდებაზე? რა თქმა უნდა, მოტივირებულები ვართ, რომ ჩვენი წარმატება უფრო მაღალ საფეხურზე ავიყვანოთ. ასევე გვყავს აქტიური სამოქალაქო საზოგადოება და ჩვენი მოტივაცია მათთან ძალიან ახლოს ვიმუშაოთ. ვატარებთ ძალიან დახვეწილ და ფუნდამენტურ რეფორმებს. სამოქალაქო საზოგადოების როლი ამ რეფორმებში ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ეს გვესმის. გთხოვთ დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, რომ გავაგრძელებთ ჩვენი წარმატების უფრო მაღალ საფეხურზე აყვანას.
ჩვენ ვსაუბრეთ გიორგი ონიანს, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს წარმოადგენს, ის ამბობს, რომ ქართულმა ოცნებამ უნდა გააკეთოს დასკვნები და შეწყვიტოს სარკეზე გაბრაზება, რომელიც მხოლოდ ანარეგლს აჩვენებს. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ ქართული ოცნების პოლიტიკა ასეთია, მმართველ გუნდს განსხვავებული აზრი აღიზიანებს. სამოქალაქო საზოგადოებაზე სახელმწიფოს და მმართველი გუნდის მხრიდან თავდასხმები არის ესე ვთქვათ, წითელი ხაზი ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის, ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის და ეს დემოკრატიასთან არის შეუსაბამო. ეს ასე ვთქვათ, ესეთ დონეზე და ესეთ ტრიბუნაზე პირველად იყო ნათქვამი, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ რაღაცა სხვა საერთაშორისო აქტორებიც ასევე გამოთქვამდნენ ხოლმე ამაზე შეშფოთებას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქედან გააკეთონ დასკვნები და ასე ვთქვათ, შეწყვიტონ იმ სარკეზე გაბრაზება, რომელიც მხოლოდ ასე ვთქვათ, ანარეგლს აჩვენებს რეალობისა, რომელიც არის. ჩვენ სამწუხაროდ ეს ტენდენცია აირჩია სახელმწიფოებმა გუნდმა, რომ რაღაცა ჩვენს უნდა საზოგადოებას დაუმტკიცოს და საერთაშორისო პარტნიორებს, რომ თითქოს ჩვენ ვართ რაიმენაირად პოლიტიკურად ანგაჟირებული ან რაიმე პოლიტიკურ მხარეს ვიკავებთ. და ეს ნამდვილად ესე არ არის, ამას ხედავენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებიც და ამბობენ, რომ სამოქალაქო საზოგადოებაზე თავდასხმა ეს არის უბრალოდ კონტრპროდუქტიული. როგორც ჩანს, ეს არის მათი პოლიტიკა, რომ ყველა ვინც ამბობს რაღაც განსხვავებულს ან მათთვის არასასიამოვნოს ახსნან იმით, რომ ამის უკან დგას რაიმე პოლიტიკური მოტივი ან პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პრეფერენციები. განცხადებები გაკეთდა საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციაში, მათი თქმით, საქართველოს ხელისუფლებამ საერთაშორისო პარტნიორებთან თავი კიდევ ერთხელ შეერწყვინა. მართო გუნდში კი ირწმუნებიან, რომ ამაში საგანგაშო არაფერია. ოცნების წევრებმა დღეს არ გამორიცხეს, რომ ეს შესაძლოა ყოფილიყო პარტიული ინტერესების დაკმაყოფილებისთვის გაკეთებული განცხადება ევროპელი დეპუტატის მხრიდან. ძალიან ცუდად გამოიყურება, როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი უხერხულ მდგომარეობაში ვარდება ევროპის მაღალი პოლიტიკურ ტრიბუნაზე, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში მას დაუსვეს ძალიან უხერხული შეკითხვები იმ ფაქტებთან დაკავშირებით, რასაც ვიცით, რომ ადგილი ჰქონდა პარლამენტის თავმჯდომარემ მაგალითად ფაშიზმის მხარდაჭერაში დასდო ბრალი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. 2 დღის წინ ამ ხელისუფლების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს ჰქონდა გამოსვლა და არაერთხელ უდიერად მოიხსენია ერთ-ერთი გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი კიდევ ერთხელ და კიდევ მრავალჯერ. ეს რასაკვირველია, ძალიან ცუდია. თუ მის პოზიციას არ იზიარებ უპირობოდ, ხარ აუცილებლად ან ფაშისტი, ან დამნაშავე, ან მკვლელი, ან რაღაცა ეპითეტს აუცილებლად მოგიფიქრებს და ეს არის ხელწერა ქართული ოცნების. უბრალოდ ეს ამან უკვე მიიღო რაღაც კომიკური სახე. უკვე არაადეკვატურები არიან. როდესაც არასამთავრობო სექტორი შენ სამართლიანად გაკრიტიკებს და შენ საპასუხოდ ფაშისტს ეძახი და ძის გამომთხელ საქმიანობაში დანაშაულებ და სახელმწიფოს მწერად სახავ. ეს არის კლასიკური ბოლშევიკური მიდგომა, ეს არის მიდგომა, რომელსაც არანაირი პერსპექტივა და მომავალი არ აქვს. ამაში არც უხერხულია რაიმე, არც რაიმე მიუღებელი ან განსაკუთრებული. თავარი არის ის, რომ მამუკა ბახტაძის გამოსვლა იყო შთამბეჭდავის ტაქტიკა არის ასეთი, რომ ქართველ დეპუტატებს ან ქართველ არასამთავრობო ორგანიზაციებს შეუძლიათ მათ თხოვონ ამ თუ იმ კითხვის დასმა. ეს არის მიღებული პრაქტიკა. სამოქალაქო სექტორში მომუშავე ადამიანები უფრო მეტად პოლიტიკური პარტიების ვთქვათ ინტერესების გამტარება და გვევლინებიან, რაც არის ძალიან ცუდი. ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ეს არის ვთქვათ თავის არიდება სამოქალაქო პასუხისმგებლობის. საუბრობენ ფაშიზმის მხარდაჭერის ბრალდებაზე. ეს პარტიული ინტერესი ვისი შეიძლება იყოს ევროპარლამენტში? ჩვენ მსგავსი რამ არ მოგისმენია, ესეც ინტერპრეტირების ფორმაა. როგორია ქართული ოცნების კომუნიკაცია მესამე სექტორთან და რატომ ხდება მუდმივად თავდასხმები არასამთავრობო ორგანიზაციებზე, მოგიყვებით უფრო ვრცლად დღის ამბებში 10-ზე. გიორგი კიკაბიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
მურუსიძე ჩინჩალაძე ზარდიაშვილის სამართლიანობის მაგალითად გასაღება, შავის თეთრად წარმოჩენა და მორალური ფასეულობების შეცვლა. ამ მიზეზებით დატოვეს ვახტანგ შაქარიშვილმა და ჯაბა ჯიშკარიანმა საკრებულოს უმრავლესობა და პარტია ქართული ოცნება. მართველი პარტიიდან წასულები პოლიტიკურ მოღვაწეობას დავით მაღრაძის საზოგადოებრივ მოძრაობა დაიცავი საქართველოსთან ერთად განაგრძობენ. ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელია შავის თეთრად წარმოჩენა. ჩვენთვის მიუღებელია მურუსიძე, ჩინჩალაძე, ზარდიაშვილის სამართლიანობის მაგალითად გასაღება. ჩვენთვის მიუღებელია პრინციპული და ღირსეული ადამიანების მრავალწლიანი უთანასწორო ბრძოლის უშედეგოდ გამოცხადება. მათი დაკნინების და ნაცებად სახელდების ცდელობა. ჩვენთვის მიუღებელია სააკაშვილ ადეიშვილის ჯალათების უხეში გაправება. სწორედ ამიტომ მე ვტოვებ ქართული ოცნების უმრავლესობას და 13 აპრილს 14 საათზე ფილარმონიაში უერთდებით დაიცავი საქართველოს საგანგებო შეკრებას. გუნდში ყოველთვის იყო შიგნით მე მინდა ეს დღეს თამამად გამოცხადება ღია ვთქვა. კომპლექსი ადამიანებს ჰქონდათ რომ ისინი არ არსებობდნენ 2012 წლამდე. ისინი იშვნენ 2012-ში, 2014-ში მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარე და მათი ისტორია სწორედ აქედან დაიწყო. ისინი ჩვენზე უფროსებიც არიან ასაკით, მაგრამ მათ არასდროს არ ქონიათ პროტესტის სანდრო გირგულიანზე. მაშინ, როდესაც ქვეყანაში ასე სვამს პარტიის თავმჯდომარის საკითხს, რომ ლევან მურუსიძე არის გმირი, დანარჩენი ყველა, ვინც სანდრო გირგულიანის უფლებებს იცავდნენ, ირინა ენოქიძის უფლებებს იცავდნენ, ვინც 7 ნოემბრის სადარაჯოზე იდგა, 26 მაისის სადარაჯოზე იდგა, ყველა ის ადამიანი არის ნაცების რისკზე წყლის დამსხმელი, ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის არის მიუღებელი, ამიტომაც მივიღე გადაწყვეტილება და 13-ში 2 საათზე ფილარმონიაში აუცილებლად უერთდებით დაიცავი საქართველოს ღონისძიებას. მათი გადაწყვეტილება ასე ეხმაურება დედაქალაქის მერის საკრებულოს უმრავლესობაში დაწყებულ რღვევას. კახაკალაძის განცხადებით ინფორმირებული იყო თანაგუნდელების ოცნებიდან წასვლასთან დაკავშირებით. ვახტანგ შაქარიშვილის და ჯაბა ჯიშკარიანის პროტესტი მოულოდნელი არც ოცნებაში დარჩენილი და არც პარტიიდან წასული სხვა დეპუტატებისთვის არ ყოფილა. ანა ახალაია შეფასებებს გაგვაცნობს. მთავრობის წარმომადგენლები ჯაბა ჯიშკარიანსაც და ვატო შაქარიშვილსაც წარმატებებს უსურვებენ. ისინი ამბობენ, რომ გუნდიდან რამდენიმე დეპუტატის გასვლა ეს არ მიუთითებს იმაზე, რომ ქართულ ოცნებაში არის პროცესი. მათი განცხადებით ეს ჩვეულებრივი, ბუნებრივი მოვლენაა, როდესაც ადამიანები იცვლიან პოლიტიკურ გემოვნებას, ისინი ტოვებენ მართველ ძალას. მათივე განცხადებით ეს საერთოდ არ წარმოადგენს არავითარ პრობლემას ქართულ ოცნებაში, როგორც უკვე აღნიშნე, უმრავლესობის განცხადებით კრიზისი არ არსებობს. მე მათ წარმატებებს ვსურვებ და ვერავითარ ნიშანწყალს პოლიტიკური კრიზისისა ჩვენს გუნდში მართალია ვეთქვი. ისინი რომ მიდიოდნენ ვიცოდი მე ამასთან დაკავშირებით, ჩვენ გუშინ მქონდა შეხვედრა, მე მითხრეს ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, ეს მათი გადაწყვეტილებაა, ეხა ჩვენ ყველა ადამიანი ვართ თავისუფალი. ეს არ არის არც ერთ შემთხვევაში რაიმე სახის კრიზისის მანიშნებელი, მოხდა კონკრეტული პირების მიერ პარტიის დატოვება. ეს არ არის პარტიის მთლიან ფორმასთან დაკავშირებული რაიმე სახის აქცია. მათ მიიღეს პოლიტიკური გადაწყვეტილება. ქართული ოცნება არის კიდევ ერთხელ ხაზს უსმევ, ერთიანი და მთლიანი და ის აუცილებლად 2020 წელს ზუსტად ასე მონოლითურად წარსდგება ამავშევლის წინაშე. ჩვენ არაერთი მაგალითად Facebook სტატუსი ვნახეთ ვატო შაქარიშვილის ავტორობით და ეს უკვე იმაზე მოასწავებდა რამდენიმე თვის წინაც კი, რომ ეს ადამიანი ვერ იქნებოდა და არ იქნებოდა ქართულ ოცნებაში. აქედან გამომდინარე, აქ ახალი ამბავი არაფერი არ არის და არ თქვენს მიერ დაანონსებული ამბავი არ არის პერსპექტიული, რომ ეს არის ქართული ოცნების რღვევის პროცესი. ოცნებიდან წასულები კი ამბობენ, რომ ქართული ოცნების დეპუტატების რაოდენობა კიდევ უფრო შემცირდება, ვინაიდან ისინი ასახელებენ კონკრეტულ დეპუტატებს, რომლებიც მათი განცხადებით დისკომფორტს განიცდიან მმართველ გუნდში, როგორც საპარლამენტო უმრავლესობის ყოფილი წევრები ამბობენ, მათ აქვთ ეჭვი, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ქართულ ოცნებაში მხოლოდ ის პოლიტიკოსები დარჩებიან, რომლებიც პოლიტიკური ადვოკატობით არიან დაკავებული.
ოცნებაში პოლიტიკური აქტიურობის სივრცე სრულდება. ოცნების ძირითადი პოლიტიკური სახეები გახდნენ ოცნების ადვოკატები და პოლიტიკური ადვოკატურა არის ძალიან ცუდი რაღაცა. ეს კერძო სფეროში ადვოკატურა კარგი, თორემ პოლიტიკური ადვოკატურა პოლიტიკურ პროცესს კლავს. ეს ადამიანები, რომლებიც ამ გუნდში ღირებულებისთვის იყვნენ და მართლა ბრძოლის გზაოდ გამოვლილი, ძალიან არსებით მორალურ დისკომფორტს განიცდიან ხალხთან, ხო? ვისაც არის დათო ჭიჭინაძემ კოლექტიური ზარდიაშვილები უწოდა, ხო? იმ ადამიანების ფუნქცია არის ყველაფერში გაამართლონ ქართული ოცნება, თუ მათ ეტყვიან უნდა იყვნენ ლიბერალები, იქნებიან ლიბერალები, თუ ეტყვიან იყვნენ კონსერვატორები, იქნებიან კონსერვატორები და თუ ეტყვიან რომ აკლამები ხართ, მაგაზეც მე მგონი დიდად არ გააპროტესტებენ. შემცირდება კვლავმათი რაოდენობა. რა თქმა უნდა, შემცირდება და დარჩებათ მარტო პოლიტიკური ადვოკატები, რომლებიც ყველაფერში გაამართლებენ ქართულ ოცნებას. ასეთი ადამიანების მიერ დატოვება ქართული ოცნების, ეს ქართულ ოცნებას რა თქმა უნდა არ გააძლიერებს. სუფთა წარსულის ადამიანები არიან. ამ ხნის განმავლობაში საკმაოდ დიდი კვალიფიკაცია შეიძინეს. ეს ადამიანები იმ ხაზს ძალიან გააძლიერებენ, რასაც ქვია ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების ჩამოშორება 2020 წელს. ძალიან ბევრი ადამიანი ძალიან არაკომფორტულად გრძნობს თავს და საკუთარ თავთან ძალიან სერიოზული სინდისის კეჭნა აწუხებს. რომან კაკულიას აწუხებს, ლევან კობერიძეს, ბიზინა გეგიძეს, აბუსერიძეს, ყველას ბევრ ადამიანს. ჩემთვის არ იყო მოულოდნელი ვატოს და ჯაბას პროტესტი. შეუძლებელია რომ ეს ორი ახალგაზრდა, რომელიც წარმოადგენს მათ შორის ჩვენი ერთობლივი ბრძოლის სიმბოლოს სამართლიანობისთვის და ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის, ეგუებოდეს იმას, რაც დღეს ხდება. ეგრეთ წოდებული ჩინჩალაძე მურუსიძის კლანის როგორც ოპოზიცია ამბობს, ადვოკატობა ქართული ოცნებისთვის გარდამტეხი აღმოჩნდა საპარლამენტო უმრავლესობის შემდეგ. დეპუტატები ქართულ ოცნებას საკრებულოს უმრავლესობიდანაც ტოვებენ. რა ხდება ქართულ ოცნებაში დღეს ამის გარკვევას Pirveli შეეცადა. უფრო მეც მოგიყვებით დღის ამბებში 22 საათზე. ანა ახალაია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ეკაბესელიას და 12 დეპუტატის მიერ მომზადებულ კანონპროექტს მხარი ისევ არ დაუჭირეს უზენაესი სასამართლოს მოსამართლების არჩევის წესთან დაკავშირებით იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა ინიციატივა ჩააგდო. უმრავლესობის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ ეკაბესელიას კანონპროექტი არ შეესაბამება და საქართველოს კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში მოდის. საკითხი კენჭისყრაზე ორჯერ დადგა. პირველი კენჭისყრის შედეგები დეპუტატმა ეკაბესელიამ გააპროტესტა, ვინაიდან ზუსტად ვერ დაინახა მომხრე და მოწინააღმდეგე დეპუტატები. ოპოზიციის შეფასებით კი ქართული ოცნებისა და ბიძინა ივანიშვილის სურვილია, რომ სასამართლოში მურუსიძე ჩინჩალაძის კლანის მმართველობა დაკანონდეს. დეპუტატებთან ერთად არის კიდევ ერთი ფრაქცია, სულად რეკომენდაციების მიხედვით, რომელიც იმედი მაქვს იურიდიულ არის ერთადერთი ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის სათავეში, რომელიც გამოდის და ტელევიზორში გვეუბნება. აი მე რო გეტყვით რომ შავზე თეთრია, ბრიყვი ხართ საზოგადოება ამას თუ არ მიიღებთ, იმიტომ რომ მე რო გითხარით რომ მურუსიძე კაი ბიჭი გახდა, ეხლა ყველამ დაიჯერეთ რომ კაი ბიჭია. ან გამოდის კობახიძე გვეუბნება რომ ცუდი იყო, მე რა ეხლა კაია, იმიტომ რომ იმას აღარ ემსახურება. რაღა დროს ის არის ხელისუფლებაში თქვენ ხარ. იმსჯელეთ, აი ნაცარი აყარეთ თვალებში თქვენ ბიძინა ივანიშვილთან ერთად საზოგადოებას, მაგრამ პასუხს ამაზე აუცილებლად მიიღებთ. ამ კომიტეტზე რო ჩააგდებთ, ამ კანონს თუ სხვა კანონს თუ გონიათ რომ ეგ არის თქვენი გამარჯვება, აი მაგ გამარჯვებით გაგიმარჯვებთ. აი ყველაზე მეტი რეპრესია რო ქონდა სააკაშვილს, აი მოსამართლეებს 2008 წლიდან რო განსაკუთრებულად ოქტომბრის აქციების მერე რო განსაკუთრებულად გამწარდნენ და დაიწყეს ადამიანების რეპრესია და იმ მოსამართლეებმა, რომლებმაც ეს ყველაფერი გაუფორმეს, ანუ მარტო ამ ადამიანებს უტოვებთ სივრცეს გახდნენ მოსამართლეები. ანუ ის გონია რომ კენჭისყრა რო ჩატარდება 18 მოსამართლეს, რომელსაც შემოთავაზებს იუსტიციის საბჭო, ვინმეს მიეცემა იმის საშუალება, თუ ის არ დატოვებს უმრავლესობას, თავისუფალი კენჭისყრაში მონაწილეობა მიიღოს. ეხლა რა მე მეუნებით ამას კონსტიტუციასთან ხო არ მოდის თქვენი კანონპროექტი წინააღმდეგობაში, მით უმეტეს მაშინ, როდესაც თქვენივე მიერ დაკომპლექტებული აპარატს აქვს შენიშვნები კონსტიტუციურობასთან დაკავშირებით. ყველაზე კარგი ხასიათზე დამაყენა ბოლო არაჩვეულებრივმა გამოსვლა. აი უნდა მოიდომო ეხა ესეთი გენიალობა რო თქვა რა.
მაგრამ ამას ბოლო ლუკმა შემოვინახავ. მე მართალია ვერ ვარჩევ კაბინეტებს და იმას რა ქვია, ოთახებს და ეხლა როგორ მეცადინეობ მთელი ამ 2 თვის განმავლობაში როგორმე გავარჩიო ეს მის მერე განსაკუთრებით რაც ასარჩევად ქონდა საქმე რომელს შევსულიყავი. ეს რაც წერია უბრალოდ ამის ციტირება მოახდინე, რომ ესე წერია ნამდვილად, რომ კაბინეტმა მოამზადა. რატო ჭანტურია ვერ მოხდებოდა უზენაეს სასამართლოში ეს კანონი რომ კობახიძის პროექტს დაეწერა? ვერ მოხდებოდა, ხო? არ ჩაუბარებია და არ წავა ეხა და არ ჩააბარ და უნდა წავიდეს და ჩააბაროს ეს არის მთავარი გამსაზღვრელი ამით უნდა ჩაკეტო ჩააბარებდა კი არა მეც სტანდარტს აკმაყოფილებს მაგრამ შენ არ უნდა შეუქმნა ხელოვნური ბარიერი იმიტომ რომ გინდა რომ შენი წრიდან გადაიყვანო მოსამართლეები უზენაეს სასამართლოში ისე აქ ჩართოს გავაკეთებ ერთი წუთი ნუ მაწყვეტინებს მოსენებელი ხარ თუ შეიძლება დაიოკე ემოციები ნუ მაწყვეტინებს კარგად წავიკითხოთ ბატონ ლადო ჭანტურიას საერთოდ არ ჭირდება თუ შემინებართვის გარეშე ნურთავთ დაუჯერე წამყვანს შენმა მეგობარმა ჩინჩალაძემ მიუტანა დაწერილი ტექსტი ირაკლი კობახიძეს მის კაბინეტში სადაც ჩაწერა რომ იუსტიციის საბჭოს დივანის კონსტიტუციაში უნდა ეწეროს და დაამატა მათ შორის იქ არჩევის პროცედურა ასე რომ შენ და ირაკლი კობახიძემ და მიხეილ ჩინჩალაძემ ერთმანეთში გაარკვიეთ ეს ჩანაწერი როგორ გაჩნდა იქ მე ასევე კითხე შენს მეგობარ კობახიძეს რა შენიშვნები მქონდა მე პირადად და რაზე ვათქმევინეთ ასევე უარი და ვერ გავატანინეთ და მოგიყვება საზოგადოება უკვე დაიღალა ბესელი უბანათი ამბობს ვანო ზარდიაშვილი და ეკა ბესელიას განცხადებას რომ საქართველოს ახალ კონსტიტუციაში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივნის თაობაზე ჩანაწერი მიხეილ ჩინჩალაძის ინიციატივით გაკეთდა სიცრუეს და აბსურდულს უწოდებს მოსამართლეების ლობისტად წოდებული ყოფილ თანაგუნდელზე კომენტარის გაკეთებას აღარ აპირებს ეკა ბესელიას დაიღალა ვანო ზარდიაშვილის ხსენებით და ამბობს რომ ზარდიაშვილის გვარის ხსენებაც კი შეურაცხყოფს ამ კანონ პროექტის წინააღმდეგ ხმის მიცემა აი პირდაპირ გეუბნებით აქტუალობის ნიშანს ნამდვილად ვსვამ ნიშნავს პირდაპირ იმ ატკაციანი სიის ლობირება გვარის ხსენებაც კი უკვე შეურაცხყოფს მე პირადად ეგრეთ წოდებულ დეპუტატს ზარდიაშვილზე ქვემოთ და უფრო დაბლა ფსკერზე აღარავინ აღარ დარჩა ადამიანი მე მასზე კომენტარის გაკეთებას აღარ ვაპირებ არ მინდა ჩემ თავს უკვე ასეთი უხერხულობა შევქმნა ერთ-ერთი ფრაგმენტი რაც გავიხსენე დღეს ჩინჩალაძის ურთიერთობა ირაკლი კობახიძესთან კონსტიტუციის ცვლილებების მომზადების პროცესში ნამდვილად ასე იყო და ნამდვილად პროექტს ჩინჩალაძე აწვდიდა ირაკლი კობახიძეს და მას წინააღმდეგობის გაწევის უნარი არ ჰქონდა მისთვის ადგენის უფლება ექსკლუზიურად აქვს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მხოლოდ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს შესაბამისად ნებისმიერი სხვა ხელისუფლების შტოს ჩარევა სხვა მეორე ხელისუფლების შტოს საქმიანობაში კონსტიტუციით პირდაპირ მნიშვნელობით იკრძალება ეს არის ხელისუფლების დანაწილების მთავარი პრინციპი საზოგადოებას უხდი ბოდიშს თუნდაც იმ მოვლენებზე რაც ჩემსა და ბესელიას შორის ხდებოდა საზოგადოება დაღლილია ბესელიათი და მსგავსი პოლიტიკური ფიგურებით შესაბამისად მე კომენტარებს არ გავაკეთებ რომელიც სამინისტროს და მინისტრის მუშაობა არ მოსწონს ბიძინა ივანიშვილს ყოფილი პრემიერის და ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებაზე რომ რამდენიმე სამინისტროსთან და მინისტრთან შეიძლება იყოს პატარა კითხვები მინისტრთა კაბინეტის წევრები ეხმაურებიან მოხდა თუ არა ეკონომიკის მინისტრი მინისტრთან ეგრეთ წოდებულ შავ სიაში თავად გიორგი გოგულიამ არ იცის ეკონომიკის მინისტრისთვის უცნობია გამოთქვამს თუ არა ბიძინა ივანიშვილი მის მიმართ უკმაყოფილებას არც იუსტიციის მინისტრმა იცის იწუნებს თუ არა ოცნების ლიდერი თეა წოლუკიანის უწყების მუშაობას იცით თუ არა ვინ არის ეს ორი მინისტრი რომლის მუშაობითაც უკმაყოფილო არის ბატონი ბიძინა მან ახსენა ეს ინტერვიუში არ ვიცი ხომ მაგათ მათ შორის თქვენ მე ამაზე არ მაქვს ინფორმაცია და ეს ალბათ თავად ბატონ ბიძინას უნდა გითხოთ მე არ ვიცი რას მოიაზრებდა ეს
ბიძინა ივანიშვილი კათოლიკოს პატრიარქს შეხვდა ინფორმაციას საპატრიარქო ავრცელებს. საპატრიარქოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ სასულიერო პირებს ივანიშვილს და ილია მეორის შორის საუბრის თემა ქვეყანაში არსებულ პრობლემებს შეეხო, მათ შორის სოციალურ და ეკონომიკურ გამოწვევებს. ბიძინა ივანიშვილმა შეხვედრაზე აღნიშნა, რომ სახელმწიფო სამუშაო ადგილების შექმნის მიმართულებით იმუშავებს. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით სახელმწიფო ხელს შეუწყობს უმუშევართათვის სამუშაო ადგილების შექმნას და კვალიფიციური კადრების მომზადებას, რომელთაც სრული შემთხვევაში უცხოეთშიც ლეგალური დასაქმების შესაძლებლობა ექნებათ, აღნიშნულია განცხადებაში. საპატრიარქოს ინფორმაციით ბიძინა ივანიშვილი პატრიარქს ასევე სამების ტაძრის მოხატვის სრულ დაფინანსებას დაფერდა. დაგვალოდეთ ახალი ამბებით პირდაპირ ეთერში 19 საათზე ბრუნდებით.